გამარჯობა თამარ ქირია, რიჩა მიძლია მომიძლია გემსახურეთ. თუ შეიძლება არ გიგიძე არ ამდენი არ მოსაკიდები ძალი დიდები და გადაარაკე არაფერ არ გადამტავ დიდად გაფერიდება თქვენი ახარ და დამომატერი თქვენი ხელი არა მოგიდანადი თქვენ გადამტავ ხმარე ან მოატრე ის ხუთი ჩამახი ჯიბიჩი ვის მოვიდა აქ და მომატყვა არა ხელო წერეს გეუბლები უნდა უშება თქვენ გაფერიდება ხელა ქალბატონო თუ შეიძლება მითხარით თქვენი ნომერი და მითხარით რა პრობლემა არ გადამტავ გეუბნები არ მომდანე ჩიმე ქალბატონო თუ შეგიძლიათ თქვენი სახლის ნომერი მითხარით 86345 გაფერიქდება როდის გაგეთიშათ ქალბატონო როგორ გაგეთიშე კიდე საერთოდ დოდის მომივიდა მოეთრია ის ბიჭი და ვაყენევაზე მითხა არ დააყენა სინამდვილეში ხო არ საქი შეგერთებათო მომეწერი ხენ და წაეთრია ქალბატონო მოდემი დაგიტოვათ რა დამიტოვანი არ ვიცი აქ მოეთრია და გააკეთო თვითონ ქალბატონო თუ შეიძლება მითხარით ინსტალატორი რო იყო მოდემი დაგიტოვა რაღაცა დატოვა რაღაცა იმაიმ უნდა ითახსივე იმათხოვრა მე რაღაცა გადაუწერა გადაურეკა არიქებავ რაღაცა პინკოდიო რაღაცები ითამაშა და 40 ჩერთება მითხა და წაეთხრია გასაგებია ქალბატონო აუცილებლად ჩაგერთვებათ მაგრამ არ მაინტერესებს მე რა აუცილებლად მე გადავიხარ საყალატო რატო მომეწერია ხალის ყველა ყველი გატყვა ფენ მაიუნებო გასაგებია ქალბატონო თქვენი პრობლემა. არაფერი გასაგებია რა. 47 დიზარი არ მიდიოდი ახლა ჩემს კაცს დამაკავშირეთ. ქალბატონო სამწუხაროდ პირდაპირ ვერ გადაგხდა. მართლა 47 დიზარი ველოდე და მე გამიტიშე და რაღაცა კიდე რაღაცა გადამწვა. ეს ქალბატონო ალბათ იყო ტექნიკური პრობლემა და გაითიშა თქვენ ტელეფონს ნამდვილად არავინ არ გაგითიშავდათ ქალბატონო. მომისმინეთ ახლა. ახლა ამიხსენი მაშინ გავაუხმოთ ხაშაკულება არ მინდა. თუ არ გნებოთ ქალბატონო, უნდა მივზანდეთ სერვის ცენტრში პირადობის მოწმობით ხალხს. პირადობის მოწმობით მივადა ყველაფერს ვთქვი თქვენ ახალი აფერისტულად. ჯერ მარტო რამდენი იტყუეთ. მე ის აფერისტი ვინ გამოუშვეს იმასაც ვთქვი. ხალხე, რომელი ნომრებიც არ დაკავშირებული ვის იყო იმ დღეს იმასთან ტელეფონთან ხო? ის გაირკვევა. წილა მე მიხდით ოპერატორები. აფერისტები ხართ თქვენ ან? კერ მუშავთ აფერისტობთ. და ხელფას წილა იღებთ. გაიგე? ქალბატონო, გასაგებია ნამდვილად თქვენი პრობლემა აუცილებლად დაგეხმარებით, მაგრამ სამწუხაროდ უნდა დაგაკავშიროთ ტექნიკურ განყოფილებას. ისე 47 დასნელოდო? ქალბატონო, მაშინ ცოტა მოგვიანებით იქნებ დაგვიკავშირდეთ. რა სიშა ცოტა მოგვიანებით დაკავშირდეთ? მე უკეთ წესით მერიცხება, რომ ინტერნეტი ჩართული მაქვს. აფერისტულად მომატერინე ხელი. ქალბატონო, არ დაგერიცხებათ იმ დღეებს, რასაც არ მოიხმართ სერვის ცენტრში დაწერეთ, განაცხადი რამდენი? აჰ, განაცხადი დავწერო, ხა კიდე იმისიც ვიარა და ვიმაიმუნა? კარგით, ქალბატონო. მე ვაცილი არა ვარ. ქალბატონო, თუ შეიძლება დაგეხმარებით. გათელება არა მოგიგება, მე ვიარო ენდერი. გასაგებია, ქალბატონო. ხა და მე თუ გაიგეთ, გააკეთეთ ასეერად. ქალბატონო, დაგეხმარებით აუცილებლად, ქალბატონო, გაგიერკოთ და დაგიკავშირდებით, ქალბატონო. არაფერს არ დაგამიკავშირდებ, ხა აფერისტები ხართ. რადგან დაგიკავშირდი, დაგჭერდი ხუჯან მილიონი დაგიკავშირდი და მაგის გამო გადასახადი მომივიდა. ქალბატონო, ეთქვა რაღაცა ტექნიკური პრობლემა შეექნა, ქალბატონო. არ მინდა პირდაპირ დამაკავშირე ეს 47 ძალი, არ მინდა. სამწუხაროდ, ქალბატონო, ჩვენ ვართ საინფორმაციო ცენტრი და არ გვაქვს პირადი ნომრები. ანუ მაშინ უფროსი ვინაა, მენეჯერი იმის ნომერი მომეცი. ქალბატონო, სამწუხაროდ პირადი ნომრების გაცემის უფლება არ გვაქვს, არც პირადი ნომრები არ. აი, ესე იგი ასე უნდა ატყო და ამაიმუნოთ, ხალხი? არ გატყუებენ. და აი, ცოტა რუტავიაში და ყველაფერს იყრიათ, მაიმუნები და მათხოვრები ხართ თქვენ? ქალბატონო, თუ შეიძლება, ქალბატონო, დაგეხმარებით. აფერისტებო, დაგველოდეთ, ქალბატონო. რა დაგველოდოთ? მოატყუა, რატომ მომატყუა? ქალბატონო, შეიქმნა ალბათ ტექნიკური პრობლემა. არაფერი და შეიქმნა. იმ რაღაცებია, იმაიმუნა დებილი ვიდაკეთებ და რაღაცებს. არა, ქალბატონო, ალბათ ტექნიკური პრობლემა იყო. ჩაგერთვებათ, ქალბატონო, აუცილებლად.